სადაც ამართალნი დაიმკვიდრებიან უფლისა მიმართ. უფალო შეგვიწყალე. იგინი წიაღსა შინა აბრაამ, ისააკ და იაკობისა, უფლისა მიმართვიმოცო. უფალო შეგვიწყალე. ღვთისა და სასუფეველისათა და მიტევება ცოდვათა მისთა. თავთა ჩვენთათვის და ურთიერთას ვითხოვოთ და ყოველი ცხოვრება ჩვენი ქრისტესა ღმერთსა ჩვენსა შეგვედრო. სულთაო და ყოველთა ხორციელთაო, რომელმან სიკვდილი განაქარვე და ეშმაკიდას უბრუნე და ცხოვრებას ოფელსა მოანიჭე, შენ უფალო განუსვენე სულსა მონათა და მხევალთა შენთა, სამშობლოსა და სარწმუნოებისათვის დაცემულთა, ადგილსა ნათლისასა, ადგილსა მწვანილოვანსა, ადგილსა განსასვენებელსა, სადა იგი სალმობა, მწუხარება და სულთქმა, სადაც არ არის სალმობა, მწუხარება და სულთქმა, და ყოველნი ცოდვანი ამათ მიერთნილნი, საქმითნი, სიტყვითნი და მოგონებითნი, ვითარსა სახიერმან და კაც-მოყვარემან ღმერთმან შეუნდვენ, და მე თუ არა არის კაცი, რომელიც ცხონდეს და არა სცოდოს, და მე თუ შენ ხოლო ხარ უცხო ყოვლისა ცოდვისა, და სიმართლე შენი სიმართლე არ საუკუნო, და სიტყვა შენი ჭეშმარიტ, და მე თუ შენ ხარ აღდგომა და ცხოვრება და განსვენება, იცვალებულთა, მონათა და მხევალთა შენთა, სამშობლოსა და სარწმუნოებისათვის დაცემულთა, ქრისტე ღმერთო ჩვენო და შენ დიდებას აღბაბლენ. და უსალმოით მამით შენით და ყოვლა წმინდით სახიერით და ცხოველსმყოფელი სულით შენითუ, აც და მარადიც და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, ალილუია, ალილუია. ალილუია, ალილუია, ალილუია. ეს არ არის რომელი გამოიჩიე და შეიწყალე უფალო. ალილუია, ალილუია, ალილუია. და კარის ამოთხრისა, მე ვარ ცხოვარი ვიკაცრები. უთხე, უთხე, შენ უფალო, ვასწავლე მე სიმართლენი შენი. განუსვენე უფალო მონათა და მხევალთა შენთა, იცვალებულთა და წესენ იგინი სამოთხესა საშვებელისასა, სადაცა იგი არიან კრებულნი წმინდათანი და მართანი ბრწყინვენ ვითარცა მნათობნი, რომელნი შეივედრენ, შეიწყალენ სახიერ და ახორცენ ცოდვანი მათნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, სამბრწყინვალებასა ერთ ღვთაებისასა, მორწმუნენო მართლმადიდებლობით უგალობდეთ და ესრეთ ვიტყოდეთ, წმინდა ხარ მამაო და უსაბამო, ძეო თანა და უსაბამო და სულო წმინდაო, განგვანათლენ ჩვენ, რომელნი სარწმუნოებით გმონებთ შენ და საუკუნო ისა მისულ შეწისა ცეცხლისაგან გვიხსენ ჩვენ. აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. გიხაროდენ ქალწულო, რომელმან შევ ღმერთი ხორცითა ცხოვრებად ნათესავისა კაცთასა და ბუნება მან ჩვენმან პოვა წყარო იგი გამოხსნისა. მეოხებითა შენითა წარგვიდეგუ ჩვენ ღვთის მშობელო მარადის უფრთხეულო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო ჩვენო, დიდება შენდა. შენდა აღსრულებულა სულთა და მხევალთა შენთათა განუსვენე მას წინასწარ მას ცხოვრებასა კაცმოყვარე.. გასასვენებელსა შენსა ცხოვრა სადაც ყოველი წმინდანი შენი მკვიდრარია განუსვენე სულთა მოძმარებულთა მონათა და მხევალთა შენთათა რამე თუ შენ მხოლოდ ხარ კაცმოყვარე. მამასა და ძესა და წილასა სულსა, შენ ხარ ღმერთი, რომელიც ნახეს ჯოჯოხეთა და და ხსენს ამობანი შესვენებულთანი, ათსა განუსვენე ქრისტე ღმერთო, სულსა მონათა და მხევალთა მათ შენთასა, ათსა მარადის და უკულის სინგრილისამდე ამინ. შენ მხოლო უბიძო და უხსნელო ქალწულო, რომელმან შენ ღმერთი ხორცშესმული, მასე ვედრერათა ცხო მოსული. ამინ. შენ გვიწყალენ ჩვენ ღმერთო, დიდი გაწყალობითა შენ უნდა ვარ. შევედრები ისმინე და შეგიწყალე. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. ღმერთსა გევედრებით განსვენებისათვის სულისა, იცვალებულთა მონათა ღვთისათა, მონისა ღვთისა გაიხოსროსი და ყოველთა მისთანა და ყოველთა მონათა და მხევალთა ღვთისათა, სამშობლოსა და სარკუნეებისათვის გაცემულთა, რათა შენ დღეს ამას ყოველი შეწოდებანი ამათი ნებსითი და უნებლიეთი. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. მალმან ღმერთმან ჩვენმან დასწესო სული ამათი, სადაც ამართალნი განისვენებენ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. ღვთისა და სასუფეველისათა და მიკერება ცოდვათა მისთა, ქრისტეს მიერ უკვდავისა მიუფლისა და ღვთისა ჩვენისაგან მათთვის ვითხოვო. მოგმადლენ უფალო, უფალო შეგვიწყალენ. სულთაო და ყოველთა ხორციელთაო, რომელმან სიკვდილი განაქარვე და ეშმაკი დასტუგუნე და ცხოვრებას ოპერსა მოანიჭე, შენ უფალო განუსვენე სულსა მონისა შენისა გაიხოსროსი და ყოველთა მისთანათა და ყოველთა სამშობლოსა და სარკუმეებისათვის დაცემულთა ადგილსა ნათლისასა, ადგილსა მძვანილოვანსა, ადგილსა განსასვენებელსა, სადა იგი არა არს მწუხარება და სულთქმა და ყოველნი ცოდვანი ამის მიერ ქმნილნი საქმითნი, სიტყვითნი და მოგონებითნი, ვითარსა სახლიერმან და კაცმოყვარემან ღმერთმან ჩვენზენ, ამე თუ არა არს კაცი, რომელიც სხონდეს და არა სცოდოს, ამე თუ შენ მხოლო ხარ უცხო ყოვლისა ცოდვისა და სიმართლე შენი სიმართლე არსა უქუნო და სიტყვა შენი ჭეშმარიტ. ამე თუ შენ ხარ აღდგომა და ცხოვრება და განსვენება მიცვალებულისა მონისა შენისა კაიხოსროსი და ყოველთა მისთანა მებრძოლთა და ყოველთა სამშობლოსა და სარწმუნოებისათვის დაცემულთა ქრისტე ღმერთო ჩვენო და შენ დადიდებას აღვავლენ თანადაუსაბამოით მამით შენით და ყოვლა წმინდით სახიებით და ცხოველსმყოფელით სულით შენით მათ და მარადის და უკუნითი უკუნისა. წმინდაო ღვთისმშობელო მატიოს. პატიოსნესა. პატიოსნესა ქერუბიმთასა, რაღმატებით უზესტესა სერაფიმთასა, და შობესა სიტყვისა ღვთისასა, ევა შენ და ქრისტე ღმერთო საცვებაო ჩვენო იდება შენდა. იდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა არც და მარადის და უქუნითი უქუნისამდე. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. სახელითა უფლისათა მომაკვდილ უსამბევესო მეუფეობა გუნთე. რომელიც ყოველთა და მკვდართა აღდგომა არს ქრისტემან ჭეშმარიტმან ღმერთმან ჩვენმან, მეოხებითა ხორათმორწმელისა ზედისათვისისა, ღირსისა დედისა ჩვენისა მოციქულთა სწორისა ქალწულისა ნინოსითა და წმინდისა მღვდელმოწამისა გრიგოლისა, ჩვენისა მოძღვრისა და წმინდისა ილია მართლისა და წმინდისა გაბრიელ ბერისა და ყოველთა წმინდათა შეგიწყალნეს ჩვენგან მიცვალებულთა მონათა და მკვლევართა ღვთისათა სამშობლოსა და სარკმლებისათვის დაცემულთა და მონისა ღვთისა ქაიხოსროსი და ყოველთა მის თანამებრძოლთა საყოფელსა მართალთასა და წესოს წიაღთაშინა აბრამისთაგან usვენოს და ჩვენ შეგვიწყალნეს ვით არცა სახიერ არს და კაცთმოყვარე. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. ჩვენი სათვისტომო არსებობს ამ სასაფლაოზე და ვიხსენებთ რაც მოხდა 24 წელს. ყველამ ვიცით, მაგრამ ჩვენ ბავშვებმა, ჩვენ შვილიშვილებმა არ ვიცი თუ იციან, აი ეს უნდა იცოდნენ და ვასწავლოთ ჩვენ შემდეგ თაობებს რა მოხდა მაშინ, რატო აჯანყდა ამ ერთიანად ჩვენი სამშობლო, რატო დამარცხდნენ და იმის შემდეგ რა მოხდა, რატო მოვედით აქამდე ასეთ საცოდავ დღეში. ამიტომ ერთობა გვჭირდება. მადლობელი ვარ მამა ანტონს და მის გუნდს, რომ მოიყვნენ დაცემულთა და მიეცა მათ საუკუნო ხსენება. საუკუნოდ იყოს ხსენება იმათი. ხსენება და კურთხევა იმათი. ზუმანმართლან კეთილთა შენაგან ისვენო, განათესავ მართლმან და იმკვიდროს.